გამარჯობა, ჩემო ქართველებო. მოგესალმებით. მე მინდა გამოვეხმაურო საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს, განსაკუთრებით საკითხს, სადაც ხელისუფლება ანგრევს ქართველების შეკოწიწებულ ხულულებს, კოხებს, ასე ვიტყოდ. არსებობს სამართლის სხვადასხვა გაგება, მით უმეტეს ჩვენს მძიმე სოციალურ ვითარებაში საქართველოში, და ამ სოციალურ ვითარებას ყავს თავისი ბაყბაყდებები ბიძინა ივანიშვილის და მისი ეგრეთ წოდებული გუნდის სინამდვილეში ხროვის მეთაურობით. მე არ ვიცი, რამდენი კაცი ნახავს ჩემს საჯარო გამოსვლას, მაგრამ მე მაქვს სურვილი, რომ მიაწოდოთ ეს სიტყვა თქვენს ახლობლებს, თქვენს ნათესავებს, თქვენს ძვირფას ადამიანებს, იმიტომ რომ მე მიმაჩნია დღესდღეობით ქართველ ერს დარჩა მხოლოდ სიტყვა და მეტი არაფერი, არანაირი თავისუფლება მისგარდა. ჩვენ ყველა ვნახეთ, როგორ მოხდა სააცა თბილისის, ნაკლებად თბილისს ვიტყოდი იმას, ნაკლებად თბილისი ქვია სააცა სოფლის ჩიხში. საერთოდ მთელი საქართველო პოტიომკინის სოფელია ქართველებო. რასაც გაჭირვებულებისთვის სახლის დანგრევა. მე მესმის, რომ ივანიშვილის პროპაგანდა, კალაძის პროპაგანდა ამას გაასაღებს, რომ იქ სააცა 51 კაც, რომელსაც ხუთ ადგილზე აგბინა მედროვეს, იქაც მიაშენა რაღაცა, მაგრამ უმრავლესობა დამიჯერეთ, ვისაც ფული აქვს, ვისაც შესაძლებლობა აქვს, ნაგავსაწმენს არ გაწმენს და იქ საცხოვრებელ სახლს მისი შვილებისთვის და მისი შვილიშვილებისთვის არ ააშენებს. ჩემო კარგებო, რასაც ახლა აკეთებს კალაძე, ამას არ აკეთებდა აღამახმათხარი. გულახდილად გეუბნებით ამას. მე პირადად ჩემზე თუ მიდგება ლაპარაკი, ხო? მე ურთიერთობის პრობლემა არავისთან არ მქონდა. როგორც დავით ნემსაძეს, მშვენივრად ვიცნობ კალაძე. მშვენიერესი და ყავს ნამდვილი ქართველი მანდილოსანი. დამსახურებული სიძე ყავს ბატონი პატა. მე მათთან კომუნიკაციის პრობლემა არ მაქვს. ერთი წუთით ბოდიშს მოვიხდი. საქმე იცით რაშია, საქმე სხვა რაღაცაშია. საქმეა უსინდისობაში, პერსონიფიცირებაში. მე არ ვიცი, ვინ ურჩია კალაძეს ამდგარიყო და დაენგრია ამ ხალხის საცხოვრებელი სახლი, მაგრამ მე ვიცი, რომ ეს პირველი არ არის. მაგრამ მე მინდა კალაძის მიმართ ძალიან ობიექტურად გამოვიდე. ქართულად გამოვიდე, აი მე არ ვიცი ახლა ვინ დაარქმევს ამას ოპოზიციურ გამოსვლას, ვინ დაარქმევს ამას პერსონალურ გამოსვლას, როგორც გინდა ისე უწოდეთ, მაგრამ როდესაც ადამიანი ყველანაირი მეთოდებით, მათ შორის არაკაცული მეთოდებით მიაღწევ მიზანს, რაც შენ დასახული გაქვს. მე არ გავმარტავ ახლა ფილოსოფიურად, რა შეიძლება იყოს მიზანი და რა შეიძლება იყოს მეთოდები, თუ როგორ მიდიხარ მიზნამდე. არაკაცულია მეთოდები, როცა მიხეილ სააკაშვილის მონა იყავი და შემდეგ გადმოდი ბიძინა ივანიშვილის გუნდში და ჩერეზ ამით ვიღაცა ხარ, ეს არასწორია. მე გეუბნებით ამას. მე არ მიმაჩნია ეს სწორად პირველ რიგში, ვისაც აინტერესებს. მეორე რიგში მე ვთვლი, რომ სოფლიო ფეხბურთის ისტორიას, სპორტის ისტორიას ყავს ისეთი სერიოზული პერსონები, ავტორიტეტები, როგორც არის მაგალითად სოკრატესი, რომელმაც ფეხბურთის ტრიბუნა გამოიყენა იმისთვის, რომ კორუფციას დაპირისპირებოდა, იმისთვის, რომ ავტოკრატიას დაპირისპირებოდა, იმისთვის, რომ საკუთარი ერისთვის ეშველა. მართალია, მან ვერ უშველა. გულახდილად გეუბნებ, წავიდა იტალიაში, იქაც ითამაშა, იქაც კორუფცია შეხვდა, მაგრამ კაცად დარჩა და იქაც თავისი დაამტკიცა.
ძალიან გავს ეს მომენტი აი იმ პერეფრას რასაც ჩვენ დღეს კალაძეზე შეიძლება და კალაძის პერსონაზე შეიძლება გველაპარაკა ეს აქაც უარგისი იყო საქართველოში წავიდა იტალიაში და იქაც არაკაცი დარჩა იტალია ვინმეს რამეც კი არ ცვლის უცხოეთი უბრალოდ ჩვენ გავლენს როგორი ხარ მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით თუ რა არის იტალია და რა არის ლატინური სამყარო მე ამაზე ვრცელ ლექციას წავუკითხავ მაგას მაგ ბრიყვს მაგას რომელი მაგ პლებეის რომაულად პლებე იყო გლეხი 9 ნომერი კალოში მაგ გლახას მაგას მაგრამ იმ 9 ნომერ კალოშებშიც იტალიაში ძველ რომშიც კაცები იბადებოდნენ მაგალითად იყო ესეთი მარიუსი რომის იმპერატორი რომელმაც პატრიციუს სულას ბევრჯერ აჯობა პატრიოტიზმით მაგრამ როგორ აუხსნა ახლა ამ იდიოტს ეს რომელმაც სახაცა დაჯდა კურსები ისწავლა იმის გულისთვის რომ ბურთს მოედანზე აგორებდა და შემდეგ შეიქმნა ავტორიტეტი სადაც უნდა და იქ წამოიპლაკავდა რა ბიკინიც უნდა ჩაიცვა ეგრე არ არის ძმაო შენ ტრადიციული ქვეყნის შვილი ხარ შენ ტრადიციული ქვეყნის მერი გაგხადეს შენ ცოტა სხვანაირად უნდა აზროვნებდი მაგაზე ახლა მე არ ვილაპარაკებ მე ამდენი ხანი უყურებ სხვა არის შეიძლება შეეხო საქართველოში დღევანდელ ვითარება შეიძლება შეეხო ყველაფერს მაგრამ სახლების დანგრევას ბიჭო როგორ უნდა შეეხო რა ნაკლები სახლები დაუნგრიეს ქართველებს აფხაზეთში ნაკლები სახლები დაუნგრიეს ქართველებს ცხინვალში შენ რო ქართველების სახლები არ დაანგრიო აი ძმაო შენ კაცობაზე იყოს სხვა ვერ ვიტყვი ახლა მე ნამდვილად არ მომწონს იმ კაცების ბჭყალებში კაცების აქცელი ვინც შენ ცოლშვილს გიგინებს ემისი ცოლშვილი მართლა ვინც ამას აკეთებს იმიტომ რომ ეს არასწორია არასწორი არ უნდა გააკეთო და ბევრჯერ გამოსულა რამის წინააღმდეგ მაგრამ არსებობს რაღაცა ზღვარი როცა შენს მიმართ არ გადმოდიან ზღვარს შენც არ უნდა გადახვიდე სხვასთან მიმართებაში ზღვარს ნაგავში ხალხის ნაგავში ცხოვრება არის სახელმწიფოსთვის პრობლემა და გახარიებმა იზორიებმა გომელაურებმა სასახლები რო აიშენეს ხალხის ხარჯზე ქურდობით მამაძაღლობით მაიმუნობით მაღვალაკობით ეს მოსულა ეს შეიძლება რატო იმას არ უნგრევს სახლებს ის ლეგალურია და ნაგავსაყრელზე სახლები რო აშენებული ის არალეგალურია თუ სამართალია ქვეყანაში უნდა იყოს სამართალი სამართალი უნდა იყოს ყველასთვის ერთი ყველასთვის ძლიერი და ყველასთვის მიუკერძოებელი არ შეიძლება სამართალი იყოს იზორიასთვის სხვა და ნაგავსაყრელზე ხუხულის ამშენებელი პირისთვის სხვა სამართალმა უნდა განსაჯოს ყველა მაგრამ შენ სამართლიანი კაცი არ ახარ შენ ხარ ნაცირალა არა ჩემო ნიკუშა უკანალს როიხდი და ისე აძლევ კალაძეს აი აგერ გეუბნები შენ კომენტარებში გლეხობა არ ტეხავს ტეხავს პლებეობა პლებეური აზროვნება სადაც მხოლოდ და მხოლოდ ისეთი გლეხები როგორიც პლებეები არიან საკუთარ მიწაზე მეტს მეზობლის მიწას ითვისებენ აი ეგ ტეხავს სახელმწიფოსთვის ნიკუში ჩემო კარგებო ბევრ დროს მე თქვენ არ წაგართმევთ მაგრამ გულახდილად გეუბნებით რადგან კანონი ერთია და ასია კანონის არსი ასეთი უნდა იყოს კანონი უნდა იყოს სამართლიანი მე თქვენ მოგახსენებთ ერთ პატარა ფაქტს როდესაც მე საქართველოში მოღვაწეობდი თუმცა მე ვთვლი რომ ჩემი გამოსვლები დღესაც იქავარ მე თქვენ გულახდილად გეუბნებით რომ ლევან იზორიამ მისი გენერლის წყალობით რომელიც გოდერძი ორმოცაძის სოროში შემხვდა ეს იყო ბატონი ტაბატაძე
შემომთავრ, რომელიც ახლა გერმანიაში ყავს წაყვანილი ატაშედ, არ ვიცი ახლა რა სტატუსი აქვს. შემომთავაზეს ისანში, საბჭოთა კავშირის დროს ყოფილ სამხედრო ბაზაზე, რომელიც იყო სატანკო ბაზა, ესა არა რაღაცა სორორ და ჩიხი, არამედ ისნის შუა ტერიტორია. ამეღო 500 კვადრატული მეტრი, შემომეხაზა, კალაძესთან ეს იყო გაიასნებული და ამეშენებია იქ საცხოვრებელი სახლი. და მე არავინ არ შემეხებოდა. ეს შემომთავაზეს სიჩუმის, მხოლოდ სიჩუმის სანაცვლოდ. რო იზორიას ცოლი არ მეხმარა, სადაც იჯდა თანამდებობაზე იქ და იზორიას სახლებზე არ დამეწყო ლაპარაკი. ეს იყო ტიპიური ჭიდოა ჩემი, როგორც პიროვნების, როგორც ქართველის და როგორც ადამიანის. თუ ამას ტაბატაძე უარყოფს, მე გამოვიტან ტაბატაძის საუბრებს საჯარო ეთერში. მათ შორის ისეც, რომელიც მაგას არ ესიამოვნება. და ეხლა წესით ჩემს გამოსვლას, როცა ადევნებს სახელმწიფო მინისტრები თვალყურს, ამ პრემიერ-მინისტრი, რომელმაც საკუთარ ცოლს ტყე აჩუქა. ისე? კაი რამეა, ტყე რო გაჩუქე, ნეტა შემეძლოს, ბიჭო, ჩუხება ჩემი ცოლისთვის. რატო არა, მეც ვაჩუქებდი. ტყე შეუნახებ შვილებსა, მამა ხარ, შენი ვალია, ილია ამბობს. რატომ არა, მაგის დედაც ვატირე. კარგია, ხო, ნუ თუ უსმენს ეს იდიოტი. ტაბატაძე და გოდერძი 40-ზე ამ ყველაფერს, მე მინდა უთხრა პრემიერ-მინისტრს აკეთო. აი ახლა მე რა განცხადებას გავაკეთე ამის გულისთვის. მე მოხსნიდი ტაბატაძეს და ჩამოვათრევდი ყურით საქართველოში. და უარეს უზავდი 40-ს. რა თქმა უნდა, მე სხვა მეთოდებით მოქმედი. მე წავედი ამ ადგილზე, მე და დავათვალიერე ეს ადგილი. თუ ვინმეს ხელისუფლებისთვის ტრაკი მიუწია, ყველა იმ სატანკო ბაზაზე ცხოვრობს ისნის შემოგარენში. მე არ მსურს ქართველებო, აი გულახდილად გეუბნებით რა, მე არ მსურს, რომ ვინმე ამ ხალხს სახლები დაუნგრიოს. აგარი არასწორი იქნება საქართველოში ერთმანეთის სახლებს რო ვანგრებთ. უკანონოდ, იმიტომ თუ კანონი არსებობს, მაშინ ყველას უნდა დაუნგრიოთ. მაგრამ როცა კანონი არ არის და კანონი ერთი არ არის, ხო, მაშინ ესე არ გამოვა. ჩემთვის მიუღებელი, მე ვიყავი ყველგან. მე თვალყურს ვადევნებდი ყველაფერს. და ვიცი ეგ სამყარო კარგად, რასაც ოპოზიციური სამყარო ქვია. ჩემთვის ყოველად მიუღებელია კალაძე მორგოშიას ვიღაცა პლებეის მისნაირს, რა ვიცი. ტიპი დამზდებდა კუჩი, ჩემთან სურათებს იღებდა, იმიტომ რომ არ მინდა ეხა ვილაპარაკოდა ეს ბრეგაძე, იმას არ კადრულობს, გამოვიდეს და მაგის სახელით დაასახელოს, როცა ეხება მის პროჭობას, როგორც ნათლი მირონს რა გაუკეთა, ეს მისი პრობლემა იყოს. რა ვიცი ახლა მე ბრეგაძეზე თავს ვერ დავდებ, ვერც მორგოშიაზე, მაგრამ როცა ლაპარაკობს ამას, ხო, საზოგადოებრივად ჯობია აქედან მოუწოდებ, ილაპარაკოს სახელებით ან და საერთოდ ნუ ილაპარაკებს. მე არ მაინტერესებს ვინ ვის რა ასესხა და ვინ ვის როგორ ასესხა, მე მაინტერესებს ერთი რაღაცა, სახელმწიფოსთვის რა იყო მარგი. ტრაკობა გააკეთეს სახელმწიფოსთვის. მე ვიყავი მომსწრე საპროტესტო აქციის, როდესაც ბრეგაძის ქართულ მარში, ცოდვას ვერ ვიტყვი, იმას ძალიან ბევრი რამე აქვს გაკეთებული. მორგოშიამ აიღო ლიჩნად ორიენტირი, კალაძის საწინააღმდეგოდ გაეკეთებია საპროტესტო აქცია, მე ვაკვირდებოდი ამას, იქ ხალხი დაიჭირეს და მე აღმოჩნდა, რომ კალაძე მორგოშიას და კოვიღასა კორკოტაშვილს შეუძინა ფართები. მაინტერესებს ერთი რა გარიგებაში იყავით, ვიძია ქართველ ხალხთან. ან თუ არის ეს საერთოდ ჭეშმარიტება? 300 და 200 ათასის ფართები. აი ეგ არის რეალობა. ბატონი ნიკუშა
არ ვიცი რა გვარია. ტროლი არ არის, ტროლი. ყველა ტრაკის მიმცემი სულ ამბობს აგი. რა უნდა გითხრა ნიკა? კარგად გაერკვიე რა მდგომარეობაში ზიხარ მაშინ რა. და იქედან და იმ პოზიციებიდან ილაპარაკე. ხელისუფლების პირთა დაცვა ეს არ არის პრივილეგია. ხალხის დაცვა არის ეს. ღირსება და პრივილეგია. ჩემო კარგო. აი ეს არის სწორი ფორმატი ურთიერთობის საზოგადოებასთან. მოდით ასე გეტყვით მე. დავასრულებ ჩემ გამოსვლას. რა შეეხება ჩემ პერსონას მე პირადად შემოკარგებო, არ მექნებოდა იმის პრობლემა ნებისმიერ კოლბაში მჯდარიყავი თბილად, იმეტანა სახში ჩემი ფული, ჩემი ადმინისტრაციული რესურსი, მაგის ნიჭიმა აქ, მაგხელა ნიჭიმა აქ, რო ეს გამეკეთებია, მაგრამ მე ვერ გავხდი მეხოტმე. ნუ გახდებით თქვენც მეხოტმე. და ბოლოს, კალაძეს, აქედან მოუწოდებ რა, მაგას სააკაშვილის მიერ, მინიჭებული აქვს. ხო, მომისმინე აგერ ახლა ნიკუშ ბიჭუნა. აი კი აგ გეუბნები რა. კალაძეს რომ მინიჭებული აქვს სააკაშვილის მიერ ვახტანგ გორგასლის ორდერი ნომერი ორდენი ნომერი 2. იცი ეს რა არის? ეს არის გამправებელო ლამის გმირის ხარისხი. ამას ანიჭებენ. საერთოდ ვახტანგ გორგასლის მედალს ანიჭებენ ადამიანებს, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი აქვს საქართველოს საბრძოლო საქმიანობებისთვის შეტანილი, სამხედრო საქმიანობებისთვის შეტანილი. კონკრეტულად ეს ნომენკლატურა ნომერი 2 მედლის ეძლევა ადამიანებს, რომლებსაც საბრძოლო საქმეში აქვთ იმ ხელმძღვანელობას, რომელსაც სამხედრო ოპერაციებში აქვთ გარკვეული წვლილი შეტანილი. ჯარში არ ყოფილა კალაძე, ხა მისი სიძისთვის რომ ეცათ ეს ყველაფერი პატასთვის. და აქ მე მგონი ეს მედალი ღმერთმა შეარგოს იმსახურებს, კაი ბიჭია. მაგრამ კალაძე ვინ ჩემი სირია? რო ჯარში არ დამყოფი კაცი იღებს ვახტანგ გორგასლის მედალს ნომერ 2-ს. არასწორია. არაკაცული, არასახელმწიფოებრივია. პროჭულია ბატონებო. და აუცილებლად საქართველოში მე გპირდები თქვენ აგერ რა. შეიქმნება შეიქმნება კომიტეტი, რომელიც არასწორად გაცემული მედლების უკან მიღებას სახელმწიფოსთვის დაბრუნებას მოითხოვს. ეგრე არ შეიძლება მეგის კარდავა და კალაძე ჩემთვის არის დღეს ერთი ფალოსი, ბალისტიკური ფალოსი. აი ესეთი რაღაცის თქმა მინდა მე რა, მეტის არაფრის. წერტილი. ჩააბაროს კალაძე მის მედალი. ფეხბურთელის მეტი არავინ არ ყოფილა ეს და არც არავინ არ იქნება მთელი თავისი ცხოვრების მანძილს. კარგად იყავით და დანარჩენი კიდე მერე გავარკვიოთ რა. ყველა შეუძლია გახდეს თბილისის მერი. აგერ ზოგი მაგალითად მწერს რომ თბილისი ისე ადაპტირდაო რომ ყველაფერი მოსულაო, ქუთაისელის თბილისია, თბილისელია, სამპრედილის თბილისელია, გასაგებია კაცო, აგერ რომის იმპერატორი მარიუსი შვიდჯერ გახდა რომის პროკონსული, მაგრამ ეხლა ამას კალაძე ხო ვერ აუხსნი მე. ჩემო კარგებო. ესეთი მომენტია რა. სახელმწიფოებრივად უნდა აზროვნებდე თუ რა შეიძლება გლეხი გახდე პრეზიდენტი. ა სახელმწიფოებრივად რო არ აზროვნებდა კალაძე რო ხარ? რო ხარ ეს ტეხავს. просто магратехავს რა. კანონირო შერჩევითია. ეს ტეხავს. მაგრატეხავს. კანონირო მორგოშიასთვის სხვა არის. კანონირო სატანკო ბაზაზე, ყოფილ სატანკო ბაზაზე დასახლებული ტიპებისთვის სხვა არის. არსენალი რო იყიდე იმისთვის რო სხვა რაღაცაა და იქ რაღაცა სოფლის ჭიხში რო ვიღაცას ხმარობ და სახს უნგრევ. და იმისთვის კიდევ რო რადიკალურად ბრუტალური და სხვა არის. აი ეს ტეხავს. ამის თქვა მინდოდა მე. კარგად იყავთ. დანარჩენი გაარჩიოს აგერ საზოგადოება. ვის რამხელა და ვის როგორ და ვის რანაირად.